ძლიერი ვეტერინარია არის სასურსათო წარმოების მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც მოსახლეობის კეთილდღეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის. ეს უზრუნველყოფს, რა თქმა უნდა, თავისთავად სასურსათო უსაფრთხოების ნაწილს და ამცირებს რისკებს ადამიანის ჯანმრთელობის ნაწილში. ასეთი პლატფორმები იძლევა შესაძლებლობას ვისაუბროთ საქართველოსთან მიმართებით მიღწევებზე, რომელიც გვაქვს ვეტერინარიასთან მიმართებით. ყველა ის სტრუქტურა და ყველა ის მნიშვნელოვანი სტანდარტიზაცია, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება, რადგან აძლევს საქართველოს საიმედო პარტნიორის იმიჯს, რომელიც თავისთავად ცხადია ხელს უწყობს საერთაშორისო ვაჭრობის განვითარებას, ექსპორტის შესაძლებლობას ქვეყნიდან და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი შუა დერეფნის როლში, ჭრილში, როდესაც სატრანზიტო როლს კიდევ უფრო აძლიერებს, სატრანზიტო ფუნქციას კიდევ უფრო აძლიერებს და საქართველოდან საექსპორტო პოტენციალს კიდევ უფრო მეტად ზრდის.